მოგესალმებით, მე ვარ თინათინ მასწავლებელი. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ სავიზიტო ბარათსა და ანკეტაზე. ანკეტა არის კითხვარი, რომლის მიზანია მიიღოს კონკრეტული ინფორმაცია რესპონდენტისგან. არსებობს სხვადასხვა ტიპის ანკეტა. ეს დამოკიდებულია იმაზე, ვინ, სად, როდის და რისთვის ავსებს მას. რა ტიპის ინფორმაცია აინტერესებთ მისგან. დღეს ჩვენ ვისწავლით ავტობიოგრაფიულ ანკეტას. მოდით ვნახოთ ანა მიქაძე და მისი ანკეტის საფუძველზე ვისწავლოთ რა ინფორმაცია უნდა შევიტანოთ ანკეტაში. პირველი სახელი გვარი ანა მიქაძე. მეორე დაბადების წელი 2007. მესამე ინფორმაცია დაბადების თვე და რიცხვი 29 ნოემბერი. მეოთხე ინფორმაცია საქმიანობა მოსწავლე. მეხუთე ინფორმაცია კლასი მე-6. შემდეგი ინფორმაცია შეეხება ოჯახის წევრთა ვინაობას და ასაკს. პირველი დედა სოფიკო მგელაძე 43 წლის. მამა ვანო მიქაძე 48 წლის. და რუსუდან მიქაძე 14 წლის. ძმა თედო მიქაძე 8 წლის. ბებია თინა ზოიძე 68 წლის. ბაბუა შოთა მიქაძე 73 წლის. შემდეგი ინფორმაცია შეეხება სახლის მისამართს. მისი სახლის მისამართია ახალციხე მესხეთის ქუჩა ნომერი 15. და ბოლო ინფორმაცია ეს არის ტელეფონის ნომერი. ანას ტელეფონის ნომერია 599 38 0782. მოდი დავუბრუნდეთ ინფორმაციას და გავიაზროთ რა ინფორმაცია უნდა შევიტანოთ ავტობიოგრაფიულ ანკეტაში. პირველი აუცილებელია ანკეტაში ჩავწეროთ სახელი და გვარი. მისი სახელი და გვარია ანა მიქაძე. ანა მიქაძე დაიბადა 2007 წელს. ანა მიქაძე დაიბადა 29 ნოემბერს. რა საქმიანობს ანა? ანა არის მოსწავლე. მოდი ახლა ვნახოთ კიდევ ერთხელ, რომელ კლასში არის ანა. ანა არის მე-6 კლასში. რა ვიცით მისი ოჯახის შესახებ? მისი ოჯახის შესახებ ვიცით ის, რომ ოჯახში ჰყავს დედა სოფიკო მგელაძე 43 წლის. მამა ვანო მიქაძე 48 წლის. და რუსუდან მიქაძე 14 წლის. მაგრამ რამდენი წლისაა მისი ძმა? მისი ძმა თედო მიქაძე არის 8 წლის. მისი ბებია არის 68 წლის. ხოლო ბაბუა შოთა მიქაძე 73 წლის. მისი სახლის მისამართია ახალციხე მესხეთის ქუჩა ნომერი 15. და ბოლო ინფორმაცია, რომელიც აუცილებლად უნდა შევიტანოთ ავტობიოგრაფიულ ანკეტაში, ეს არის ტელეფონის ნომერი. მოდი ჩემთან ერთად ვითამაშოთ. დააკვირდით კარგად ფოტოებს და მიპასუხეთ, რომელი ინფორმაცია აკლია. დააკვირდით ეკრანს, სახელი, გამოტოვებული ადგილი ანა მიქაძე. რა აკლია ინფორმაციას? ა. სახელი და გვარი. ბ. გვარი. მოდი ჩემთან ერთად გავიხსენოთ და ჩავსვათ სწორი ვარიანტი. სწორი ინფორმაცია გვარი. სახელი გვარი. ანა მიქაძე. მოდი გავაგრძელოთ და ვისწავლოთ შემდეგი ინფორმაცია. გამოტოვებულ ადგილას ჩასვით სიტყვა. გამოტოვებულია ხაზი და შემდეგ სიტყვა წელი. 2007. ა. დაბადების წელი. ბ. თვე წელი. აბა კარგად დაფიქრდი და გაიხსენე, რა ინფორმაცია უნდა ჩავსვათ. გეთანხმებით,
არასწორი სიტყვა თვე. სწორია დაბადების წელი. მოდი გავაგრძელოთ ჩვენი აქტივობა და ჩვენი ცოდნა უკეთესად შევაჯამოთ. დავაკვირდეთ სურათს და გავაგრძელოთ თამაში. დავაკვირდი წინადადებას დაბადების და რიცხვი 29 ნოემბერი. მოდი ვნახოთ რა სიტყვა უნდა ჩავსვათ. ეს არის დაბადების წელი და რიცხვი? B. თვე და რიცხვი? მოდი აბა კარგად დავფიქრდეთ და ვნახოთ რომელი პასუხია სწორი. დაბადების წელი და რიცხვი. არასწორია, გეთანხმები. დაბადების თვე და რიცხვი 29 ნოემბერი. ვაგრძელებთ ჩვენ ამ აქტივობას და მოდი დავაკვირდეთ სიტყვას, რომელიც ახლა ამოვა. საქმიანობა. რა საქმიანობს ანა? მოდი ვნახოთ. ანა არის მოსწავლე, ანა არის მეექვსე. რომელი ინფორმაციაა სწორი? მოდი ვნახოთ, დავფიქრდეთ. რა თქმა უნდა, ანას საქმიანობა არის მოსწავლე. მეექვსე არასწორია. მოდი ვნახოთ, ანა რომელ კლასშია? პირველი 29 ნოემბერი. მეორე მეექვსე. აბა კარგად დაფიქრდი და გაიხსენე. კლასი. რომელი ინფორმაციაა სწორი? დიახ, რა თქმა უნდა, თქვენ უკვე ეს კარგად იცით. ანა არის მეექვსე კლასში. დავაკვირდეთ სლაიდს და ამოვიცნოთ, რომელი ინფორმაცია არის ზედმეტი ავტობიოგრაფიული ანკეტისთვის. პირველი ტელეფონის ნომერი. დიახ, ტელეფონის ნომერი საჭიროა. მეორე დაბადების წელი. დავფიქრდეთ, დაბადების წელიც საჭიროა. დიახ, დაბადების წელი. სახელი და გვარი. დიახ, სახელი და გვარიც საჭიროა და ვნახოთ ბოლო. ჰობი და ინტერესები. ჩვენ წავიკითხეთ ასეთი ინფორმაცია? არა. ჰობი და ინტერესები ავტობიოგრაფიულ ანკეტისთვის არ არის საჭირო. გეთანხმებით, აი, თქვენი პასუხი არის სწორი. ჰობი და ინტერესები არ არის საჭირო ავტობიოგრაფიული ანკეტისთვის. ჩვენ უნდა წავიკითხოთ ინფორმაცია, სადაც დაშვებულია შეცდომები. მოდი, მოემზადე და ჩემთან ერთად წაიკითხე ინფორმაცია. ეს არის ანა მიქაძე. დაიბადა 2007 წელს 29 ნოემბერს. მისი საქმიანობაა სწავლობს. ის არის მეექვსე კლასში. მის ოჯახში არის დედა, მამა და ძმა, ბებია და ბაბუა. დედა მისი სოფი კომგელაძე არის 43 წლის. მამა მისი ვანო მიქაძე 48 წლის. ანას და რუსუდანი არის მე-14 წლის. მისი ძმა თედო იქნება ახლა 8 წლის. ის ამბობს, ჩემი ბებია თინა ზოიძე არის 68 წლის და ბაბუა ჩემი შოთა მიქაძე 73 წლის. ის ცხოვრობს ახალციხეში და მისი მისამართია მესხეთის ქუჩაზე, ნომერი 15. ის ტელეფონის ნომერია 599 38 0782. დავაკვირდეთ, რომელი ინფორმაცია არის არასწორი. დავაკვირდეთ კარგად. 2000. გეთანხმები, ეს შეცდომა 2000 იწერება ცალ-ცალკე 2 სიტყვად. შემდეგი შეცდომა 2007 წელს წერია, ხო? სწორი ფორმა 2007 წლის 29 ნოემბერს. მოდი ვნახოთ შემდეგი შეცდომა. მისი საქმიანობაა სწავლობს. მისი საქმიანობაა სწავლა. ის არის მე-6 კლასში. დიახ, გეთანხმები, არ სჭირდება რომაულ რიცხვებს მე-ე პრეფიქსი, სუფიქსი. მის ოჯახში არის დედა, მამა, ბებია და ბაბუა. აბა დავფიქრდეთ, აქ დაშვებულია შეცდომები. გეთანხმები, ამ წინადადებაში არ ქონდა შეცდომა. შემდეგი შეცდომა
დედა მისი. დავაკვირდეთ და ვნახოთ, რატომ არის ეს შეცდომა. დედა მისი. დიახ, გეთანხმები, ეს სიტყვა იწერება ერთად და არა ცალ-ცალკე. მოდი ვნახოთ შემდეგი შეცდომა, რომელიც ვფიქრობ შენ უკვე იცი. 43. 43 იწერება ერთად. შემდეგი შეცდომა 48. მე ვფიქრობ, ეს შეცდომა შენთვის ადვილად გამოსაცნობია. 48. დიახ, სწორია. 48. შემდეგი შეცდომა, რომელიც ტექსტშია მოცემული, ეს არის მე-14 წლის. მოდი აბა გავიხსენოთ. მე-14 წლის თუ 14 წლის. დიახ, უნდა იყოს 14 წლის. შემდეგი შეცდომა, რომელიც ტექსტშია დაშვებული, ეს არის იქნება. თედო იქნება ახლა. თედო არის ახლა. დიახ, თედო იქნება შეცდომა. თედო არის ახლა 8 წლის. შემდეგი შეცდომა, ჩემი ბებია. დავფიქრდეთ კარგად, ჩემი ბებია თუ ბებია ჩემი. დიახ. ერთ სიტყვად იწერება სიტყვა ბებია ჩემი. მოდით ნახოთ შემდეგი შეცდომა. მესხეთის ქუჩაზე ცხოვრობს. მისი მისამართია მესხეთის ქუჩაზე. მისი მისამართია მესხეთის ქუჩა. დიახ, თქვენ კარგად ამოიცანით და ჩემთან ერთად გაიმეორეთ სწორი ფორმები. ამისათვის თქვენ კიდევ ერთხელ დააკვირდით არასწორ და სწორ ფორმებს. არასწორი ფორმები, სწორი ფორმები. არასწორი ფორმა, სწორი ფორმა. ძალიან კარგი, თქვენ უკვე ძალიან კარგად გაიგეთ რა არის ავტობიოგრაფიული ანკეტა და ჩვენ ახლა უნდა ვისაუბროთ რა არის სავიზიტო ბარათი. სავიზიტო ბარათის ფუნქცია საინფორმაციო და სარეკლამო. სავიზიტო ბარათისთვის აუცილებელია პირველ რიგში ვინაობა, სამუშაო ადგილი, პროფესია, საცხოვრებელი ადგილი და საკონტაქტო ინფორმაცია. დავაკვირდეთ სურათებს ეკრანზე და დავაკავშიროთ ინფორმაცია ერთმანეთთან. ცარიელი სავიზიტო ბარათი უნდა დავაკავშიროთ შევსებულ სავიზიტო ბარათთან. პირველი ინფორმაცია, სამუშაო ადგილი. სამუშაო ადგილი, სამშენებლო კომპანია ტერასა. მოდი ვნახოთ შემდეგი ინფორმაცია, სახელი და გვარი, გიორგი დავითაძე. მოდი ვნახოთ შემდეგი ინფორმაცია, ეს არის პროფესია, მშენებელი. მეოთხე ინფორმაცია, მისამართი. მისამართი, თბილისი, აღმაშენებლის 125. მოდი ვნახოთ შემდეგი ინფორმაცია, ტელეფონი. დიახ, ტელეფონის ნომერიც მითითებულია შევსებულ სავიზიტო ბარათზე. ეს არის 322 34 56 78. მოდი ვნახოთ შემდეგი ინფორმაცია, მობილური ტელეფონი. მობილური ტელეფონი წერია შევსებულ სავიზიტო ბარათზე? მოდი დავაკვირდეთ კარგად. დიახ, თქვენ სწორად დაინახეთ. არ არის ინფორმაცია მობილური ტელეფონის შესახებ. და ბოლო ინფორმაცია მითითებულია სავიზიტო ბარათზე. ეს არის ელექტრონული პოსტა. ელექტრონული პოსტა მითითებულია. დავაკვირდეთ სურათს და ამოვიცნოთ ინფორმაცია. კარგად დავაკვირდეთ სურათს, რომელი ინფორმაცია არ არის სურათზე. პირველი, ეს არის ვინაობა. კარგად დავაკვირდი სურათს, ვინაობა მოცემულია სავიზიტო ბარათზე? დიახ, ვინაობა მოცემულია მარიამ კვინიკაძე. დააკვირდი ელექტრონული პოსტა. ელექტრონული პოსტაც მოცემულია. დიახ, ელექტრონული პოსტა არის სურათზე. ტელეფონის ნომერი. დააკვირდი სურათს, ტელეფონის ნომერიც მოცემულია სავიზიტო ბარათზე. და ბოლო ინფორმაცია, პროფესია. დააკვირდი კარგად სავიზიტო ბარათს. პროფესია წერია სავიზიტო ბარათზე? არა, სავიზიტო ბარათზე არ არის პროფესია. მარიამ კვინიკაძე არის ექიმი. აუცილებელია სავიზიტო ბარათში იყოს მოცემული პროფესია. გადავიდეთ შემდეგ აქტივობაზე და დავაკვირდეთ. მოცემულ სავიზიტო ბარათზე რომელი ინფორმაცია არ არის?
პროფესია, სამუშაო ადგილი, ტელეფონის ნომერი. დავაკვირდეთ კარგად სურათს. დიახ, გეთანხმებით. სამუშაო ადგილი არ არის მოცემული. მისი სამუშაო ადგილია კომპანია მარჯვე ხელები. ჩვენ ახლა უნდა წავიკითხოთ ინფორმაცია და ამოვიცნოთ რა ინფორმაცია ვიცით ლევანის შესახებ და რა ინფორმაცია არ ვიცით. ლევანი არის მარნეულიდან, მაგრამ მუშაობს ახალციხეში. არის ბავშვთა ექიმი და მუშაობს კლინიკაში. 32 წლისა და არის თემურის მამიდაშვილი. მოდი დავახარისხოთ ინფორმაცია. რა ვიცით ლევანის შესახებ? ვიცით, ლევანი არის მარნეულიდან. ლევანი მუშაობს ახალციხეში. ლევანი არის ბავშვთა ექიმი, პედიატრი. ლევანი მუშაობს კლინიკაში. ლევანი არის 32 წლის. რომელი ინფორმაცია არ ვიცით? არ ვიცით კლინიკის დასახელება, არ ვიცით კლინიკის მისამართი და არ ვიცით ტელეფონის ნომერი. მოდი დაფიქრდით და მიპასუხეთ. რომელი ინფორმაცია არის საჭირო სავიზიტო ბარათისთვის? კლინიკის დასახელება საჭიროა? დიახ, გეთანხმებით. კლინიკის დასახელება აუცილებელია. მისამართი? დიახ, გეთანხმებით. მისამართიც აუცილებელია სავიზიტო ბარათისთვის და საკონტაქტო ტელეფონის ნომერი. დიახ, ტელეფონის ნომერიც აუცილებელია სავიზიტო ბარათისთვის. ეკრანზე გამოსულია ფოტოსურათები. ერთი არის სავიზიტო ბარათი, მეორე ავტობიოგრაფიული ანკეტა. მოდი დავაკვირდეთ ავტობიოგრაფიულ ანკეტასა და სავიზიტო ბარათს და შევასრულოთ შემდეგი დავალება. რა ინფორმაცია არის საერთო ავტობიოგრაფიული ანკეტისთვის და სავიზიტო ბარათისთვის? პირველი, ეს არის სახელი და გვარი. დიახ, ორივესთვის საჭიროა სახელი და გვარი. მეორე, საქმიანობა და პროფესია. დიახ, ორივესთვის აუცილებელია. მისამართი. დიახ, ავტობიოგრაფიული ანკეტისთვის და სავიზიტო ბარათისთვის აუცილებელია. და მეოთხე, ტელეფონის ნომერი. მაგრამ განმასხვავებელია ოჯახის წევრთა და ვინაობა. ეს აუცილებელია ავტობიოგრაფიული ანკეტისთვის და ეს არის სამუშაო ადგილი, რომელიც მხოლოდ სავიზიტო ბარათში იწერება. ახლა ბავშვებო, მე უნდა მოგცეთ ძალიან სახალისო დავალება. ეს შეეხება სავიზიტო ანკეტას და ავტობიოგრაფიულ ანკეტას. ეკრანზე მოცემულია სავიზიტო ბარათი, დააკვირდით და მასზე დაყრდნობით შექმნით თქვენი სავიზიტო ბარათი, თქვენი სურვილით. თუ სურვილი გექნებათ, თქვენი ოჯახის წევრების, თქვენი ნათესავების სავიზიტო ბარათები. სულ ეს იყო. გემშვიდობებით, ნახვამდის.